ცოცხალ ქათამს გატან რა გინდა? შენ თვითონ დაკარგე. ცოცხალი არა, მტარია ბიჭო, რა ცოცხალი არის? ეხლა შენ უმატყვებ რა. არ გამიღვიძო ახლა რა შეძლივ დავა. სახლიდან რო წამოვედი მარშრუტკას ხო უნდა წავყოლვადი და ფიქრებს წავყევი. საიდან მომაბრუნა იცი? ის რო არის კომედი შოუ რო არა, კაი ეხა ეხა კომედი შოუ რო არის. გამაღავთ ვიღაცები და რაღაც გამხანდა რომ კომედი შოუ არის ბიჭო, ჩემი საყვარელი გადაცემა. ის მომწონს მანდ რა, ის არაბიძე რო ამ. რატო რატო? არაბიძე მაგარია და გვინდები კარგი. დედი დედი ვაიმე რას საყვარელო ჩემო დედი. დედა 100 ლარიანი. წადი კაცო. მიბრძანდით აქედან კაცო, როგორ შეიძლება? 2 წელი ვწვალობდი 100 ლარის. დედი, დედი, საყვარელო ჩემო დედი. რა არის ანტილოპა დაკალი თუ რა არის ეს რა? არა ვარ, მე რა ვიცი, მირა დაკლა, მე მსახიობი ვარ კაცო. რა ხარ? მსახიობი ვარ, აქ რეპეტიციო. ე, ჭამე საჭმელი ძილის წინ დეზდებონა.